გამარჯობა ძვირფასო მეგობრებო, სლოტის მოპარულებო, განვიხილოთ Play N'Go's მორიგი სლოტი Rainforest Magic. სლოტს აქვს მისტერი სიმბოლო, რომელიც შეიძლება დაჯდეს ნებისმიერ სპინზე, რამოდენიმე მათ შორის. შემდეგ ისინი გარდაიქმნება რანდომის პრინციპით რომელიმე სიმბოლოთ, რომელსაც სლოტი ამოარჩევს, საკმაოდ ზრდის მოგების შანსს. სლოტს აქვს ვაილდი, რომელიც თავსებადია ყველა სიმბოლოსთან. ამავდროულად ვაილდი არის კადერ სიმბოლო, სამი სიმბოლოს შემთხვევაში გადავდივართ free game-ზე. სადაც უნდა ავირჩიოთ 4 ყვავილიდან ერთ-ერთი, რის შედეგადაც მოვიგებთ 1-დან 4-მდე მისტერი რილს. მთელი ვერტიკალური ხაზი იქნება მისტერი სიმბოლო, რომელიც შემდეგ გარდაიქმნება სხვა რომელიმე სიმბოლოთ, დიდი შანსი იქნება ბიგვინის მეგობრებო. ეხლა ეკრანზე ხედავთ თუ რომელი სიმბოლო რამდენ კუშიანი არის. ყველაზე მაღალ მომგებიანი სიმბოლო არის ვაილდი. სულ არის 25 მომგებიანი ხაზი. 5000 X-ის მოგება შეიძლება ამ სლოტში მეგობრებო. დავიწყოთ თამაში, გისურვებთ იღბალს და მოგებას. გადავდივართ ბონუს გეიმზე მეგობრებო, თამაში დავიწყებთ 6 free spin-ით. ეხლა ავირჩიოთ ერთ-ერთი ყვავილიდან რომელიმეს და გაირკვევა თუ რამდენი მისტერი რილით ვითამაშეთ free games. 2 მისტერი რილით ვითამაშეთ მეგობრებო free games. ნორმალური შედეგია, თუმცა რაც უფრო მეტი იქნება მისტერი რილი, მით უფრო მეტი იქნება მომგებიანი სპინები მეგობრებო. დავაგრძელოთ თამაში.
ხშირი იქნება ასეთი ბიგვინები, მეგობრებო. საინტერესოდ თამაშობს მისტერი რიდი. ფრიგეიმი დავასრულეთ 153 დარიანი მოგებით. თამაში დავიწყე 80 ლარი, მეგობრებო. ძალიან საინტერესო სლოტია, თანხა გავაორმაგე. ვისურვებდი რომ თქვენ უფრო მეტი მოგეგოთ. დიდი მადლობა მეგობრებო ამ ვიდეოს ნახვისთვის. დაალაიქეთ ჩვენი გვერდი Facebook-ზე, გამოიწერეთ YouTube-ის არხით და დაელოდეთ სიახლეებს. იღბალს გისურვებთ და მოგებას.